შვიდობა ყველას, მეგობრებო. ალბათ ნახავთთ ალბათ ყელა ჩემს თვალს, ჩემს მიერ შედგენილ თვალს ესე რომ ვთქვა, რომელიც მე კი არ შევადგენი, არამედ თავის თავად შედგა, რდესაც მე თევზების თავები, ანუ იმ ორი თევზის თავი, რომელიც შევადგენე ქართული ანბანით და შემდეგ რომელი ლოგიკის მიხედვით, ანუ არ ვიცი რომელი ლოგიკის მიხედვით, მაგრამ ინტუიციურად ამინა გითხრეთ, რომ ინტუიციურად მოდის, შესაძლოა სული იხსენებს წოდნას ნodis qualaferi intuitsiurat. Tu sheni suli gaatsmendilia, qualaferi intuitsiurat getzleva. Shen su intuitsias tu mousmen, eseki intuitsi intuitsiurot shegizlia qualais informatsia gamoizeqo, romelis shen su zodesme daugrovebia, mogesamebit shemomiertsen. Amito, megobrebo, me agikhsnits ekla am აა 12 თვალს თუ რაზეა იყოსაკითხი და რა თვაליה ეს და რა თვალზე არის თულმე საუბარი. პირველად ამ თვალზე მე გავიგე ბატონი აა კვარი და მაიცდა საუბრობს ხოლმე ხშირად თემებზე. აა ასეთ თემებზე, მასონების თემებზე რა და ბოლოს იყო რამდენიმე კვირის წინ რომ ნახე მისი ვიდეო, რომ თურმე თვალები ყველგან გვიყურებენ. და ამ ანბანის გახსნის შემდეგ, მეგობრებო, როდესაც ეს ანბანი გაიხსნა ჩვენი ქართული ანბანი ასომთავრული ჩემში, ანუ როდესაც ის კოდი მოგვეცა რითი წუნდა გვეხენ ზვანელა, ამ ანბანმა შეადგინა მეორე ეს თვალი. და როგორი შეადგინა, ახლა ეს თვალი და რას მივხვით ამ თვალიდან და რა თვალი ეს და რას ვიგებთ ამ თვალიდან, ეხლავე აგიხსნით, მეგობრებო, აა ვისეც გაინტერესებთ. ესეი ეს თვალი არის მ თევზი ალბათ ყოლას გაქვთ ჩემგან აი ახლაც დავფოსტავ მე ამ თევს რომ იმ ხალხman რომელსაც თევზი არა აქვს, გაიგოს თუ რა თევზია საუბარი მეგობრებო აი აქ ესენი არიან თევზები, რომლებიც შე익ნა ერთი مخедრულიშ მიხედვით და ერთი ასომთავრულის მიხედვით. თუ საიდან შე익ნა ეს თევზები ზოგიერთმა თქვენგანაც კარგად იცით, მეგობრებო, რომ როდესაც აა ნარიმანმა მოგცეთ ჩვენ კოდი, მიუღედავთ იმისა, რომ მე ნარიმანთან არ დავდივარ ხშირად და აა ესე რომ ვთქვა, არ ვარ არ ვიყავ ნარიმარის მრევლი, აა მოხდა ესე რომ მოგვაწოდა ნარიმანმა კოდი. და თქვენ იცით, რომ ნარიმანი ისეთ კოდებს იძלאვარ რომ რაღაც უცნაურად ჟღერს, ხო? აი ზოგი ისთვის გაურკვევია, ზოგი იცინის ამაზე, ზოგი ლასხანდა რაობს და მოხდა ესეთი რამ, რომ ამ კოდის მნიშვნელობებს ჩავწუდი მეგობრებო რა. არ ვიცი როგორ, არ ვიცი რანაირად, სავარაუდოდ სული წმინდის მეშობი, ოდესაც სული წმინდა საუბრობს, შეიძლება ყოლა კოციგებ, თუ ვინ რა საუბრობს. მოდი, ჩემთან მომისვენე راس laparago, ხო? მოდი. და ოდესაც ოდესაც ნარიმანმა მოგცა ჩვენ გასაღები, ამ კოდის გასაღები, უპირველეს ყოვლისა ამ ქართული ანბანის კოდის გასაღები, ხო? ეს იყო ბანანი, მეგობრებო. ამ ბანანის მეშობით ოდესაც საუბარში ჩვენ გავარკვიეთ, მე ვინ ვარ ჩვენ, ანუ ადამიანები რომლებშიც იგავიცანი, ხო? ну, იქ იქ ვიკითხე, ის ვიკითხე, იmanıს მომიყვა, იmanıს მომიყვა, იmanıს მომიყვა და ამის ნიადაგზე გამომურშავდა რაღაცა გონი, რომელმაც მითხრა, თუ რას ნიშნავს ეს კოდები. როდესაც აღში მოვედი, ჩემს მეუღლეს მიყობოდი ამას და მეუბნებოდი, რომ აი მეთქვი ეს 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 ამას ნიშნავს, ამას ნიშნავს და აი ეს ასე და ეს ასე და ბანანი ნახე საძის და მ მოკリット ერთი სიტყვით ავდექი და ინტუიციურად დავიწყე ამ თევზის ხაზვა. როდესაც მე ამ თევზი დავხაზე, ჩემს მეუღლეს უკვე ეძინა, მაგრამ მე ამ ხაზაში ვფიქრობდი, რომ როგორი ავუხსნა ეს ჩემს მეუღლეს, ახლა მე რაც გავიკე, ხო? და როდესაც მეორე დილით უკვე გავიღვიძე, ჩემი მეუღლე დილის ხომა ბავში მეყვა სკოლაში. მ წავედი თბილისში. მასოლეთში წxorობ მოიხსენებად. რომ წავედი თბილისში, სანამ თბილისამდე მივარ ნარიმანის სახელबाग გასავლელი და მმ პრინციპში იმ დღეს, იმ დღეს როცა მივედი მე ნარიმანის საختან არც ვიცოდი, არ ვიცოდი იმის შესახებ, რომ ნარიმანს მოუტხოვია, რომ თამარმა მომიტანოს თევზი რა არის, კაცო, ბანანიო, ხო? ეს დედაჩემო მithra იმ იმ დღის ღამეს, როცა უკვე ნარიმანი გამოვიდა, მე ბანანი მივიტანა, ხალხმა გაიჩინა, რაღაცა იქ ვერ გაიგო, იმ ხალხმა რა მოხდა? ნუ მე გავიგე, იმათმა ვერ გაიგეს, მაგრამ მოხდა ესე, რაც მოხდა, ხო? აი ამის ნიანდაგზე, მერე მეგობრებო, იხსნება და იხსნება ინფორმაციები შემთან, იხსნება და იხსნება, იხსნება გახსნილია პორტალი. თქვენი ენით პორტალი, ჩემი ენით ortali. აა ეხლა ეს ორთალი რას ნიშნავს ორთალი ხო? როდესაც პორტალი გახსნილია, მეგობრებო, შენ გაწდიან ინფორმაციებს. ინფორმაციები შემოდის, შენ თუ დამჭერი ხარ ამ ინფორმაციების, შენ იღებ და იღებ ამ ინფორმაციებს და შენი გონება თუ ამის უნარს ფლოпс რომ შენ ეს ინფორმაციები გადმოიტანო და ამენით ახსნა, ანუ ამენაზე ისაუბრო ეს ინფორმაციები შენ უკვე იცხებ მოქმედებას. ეს მოქმედება არის, მეუბნები ის რომ იღებ ფურცელს და პასტას კალამს, ჯდები და წერ იმას, რასაც გაწვიან. ან საუბრობ იმას, რასაც გაწვიან. აქედან გამომდინარე, იქნება ახალი განვითარება ხდება, ახალი ნამუშევრები იქნება. ესე იქნება ლექსები, მ, მუზავისაც მოძის და წერს, მაგალითად სცენარებს, სცენარებს ან რაიმეს ახის ხელოვნებას იქმნის, ხომ ასე იქმნება, ოდესაც ის ადამიანები, რომლებიც მიმღები არიან ამ პორტალების, გამოხატავენ ან ხელოვნებაში, ან წერაში, ან ამაში, ან ამაში, ან სხვა რაღაცაში, ხო? ზოგიერთი გიждდება და ხალხზე ერევა და კლავს. აი, ეგეთი გამოხატულებაც არსებობს. პორტალების გახსნის დროს, ოდესაც დიდი ენერგია შემოედინება. ეხლა რა რა ხდება? 21-ാം თვემდე გახსნილია ეს პორტალი. ვინც გაუძლებს, გაუძლებს, ვინც არადა გაგიჟდება, ანუ იმდენი ინფორმაციის მიმღები ვინც არის, ხო, ნუ ვინც ვისაც გახსნილი აქვს. ზოგი მონანდებები ეצება, ზოგი მოჩვენებები ეצება ზოგი გარდაცვლილებს ხედავს. სხვადასხვა სახის გახსნები არსებობს, როდესაც პორტალი გახსნილია ადამიანებში. გაჩნია ამ ადამიანს რა მონაცემები აქვს, ხო? ეხლა ჩემი მონაცემებით გაიხსნა ანბანი და ამ ანბანმა დაიწყო ჩემთან საუბარი და საუბარი ისეთი რომ გახსნა და გახსნა ინფორმაციები და ბოლოს და ბოლოს მივხვდი და მიმიყვარა იქამდე თუ რასნიშნავს ეს თვალი რომელიც ყველგან ჩანს თუნდაც ემბლემებში თუნდაც მედია ანუ ყველ მედიაში ყველგან თვალს ხედავთ ხო ეხლა მე გეტყვით ეს თვალი რასნიშნავს ეს თვალი მეგობრებო მიგვანიშნებს იმას რომ ჩვენგან წაღებული და მოპარული აქვს ეს აა ინფორმაციები ანუ ქართული ანბანიდან და საიდან მივხვდი ეხლა რომ ოპარული აქვს იცით მეგობრებო აი სწორედ ამ ბანანის მიხედვით რომელიც ჩაჭდა თევზის თვალში როდესაც ინი და იანი ერთიანდება ხო ინი და იანი არის დედრი და мамრი ენერგია. რადგან ამ ენერგიებში ვერყევი, რადგან ამ სიმბოლოებში ვერყევი, დავუკავშირე ესენი ერთმანეთს. მე არსებობს ახლა თვარისა და მზის გასწორება. ხვდებით, მეგობრო? ისინი ერთ ერთხაზზე დგებიან და ოდესაც ისინი იცით როგორ რაღაცა ხდება? ანუ ერთმანეთში შედიან თითქოს რა? ანუ ტუალეტ რო დააკვირდე, ვინც ასტროლოგიაში ჩახედულია. თვარე და მზე თითქოს აი ორი ბეჭედი რომ ერთმანეთს გაუტოლო, ის ხდება რა. ესე უკავშირდებიან ერთმანეთს. და ამის ნიადეგზე, მეგობრო, ახლა რა, ჩაირთო ჩემი გონება, ხო? მე ამდექი და ეს თევზის თვალები, რომელიც ერთი დაღმავალია, მეორე აღმავალია, ხო? აა სამკუთხედს გავს თავის თევზის თავი. ამდექი და თვალი თვალში ჩა, თვალი თვალის სწორ გაუსორე. აქედან გამოვიდა უკვე brunavi warsklavi. brunavi warsklavi უკვე მიგვანიშნებს რაღაცა თვითონ დავითის warsklavze. იცით რატომ ვიჩნობ მე ამ დავითის warsklavს, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩემ ნატალურ რუკაში, ანუ ჩემს დაბადების რუკაში ასტროლოგიურად არის დავითის warsklavi მოთავსებული ვერძში. აა ვერძის ნიშანში, ანუ ვერძის ნიშანში მე მყავს ვენუსი და მარსი, ანუ რომელიც არის ერთი დედრი და ერთი мамრი ენერგია, ხო? ერთი დედრი და ერთი мамრი ენერგია როცა არის, მეგობრებო, და ისინი ერთმანეთთან არიან, ისინი შეიძლება ერთმანეთს ისინი უსწორდებიან ერთმანეთს, თვალი თვალში თუ გაუყარა თევზმა, ანუ თევზის ამის დატვირთვით რომ ავიღოთ, ხო? თევზის თავიც ამ დატვირთვით რომ ავიღოთ, ერთი არის ინი და მეორე არის იანი, ვთქვათ. ერთი არის мамრის ქესის, მეორე არის დედრის ქესის. და როდესაც როდესაც ესენი ერთმანეთს უნდა გაუტყoldnen, მეგობრებო, ხო, თვალი-თვალში უნდა გაუყარონ. ამ ვიდეო, ანუ ამ თემებზე მეアドレスაუბრობდი ორი წლის წინ. 369 კოდით, ანუ ტესლას კოდი და ერქვა არ ვიცი რატო, მაგრამ ტესლამ აღმოაჩინა რომ ეს ეს არის კოდი და ამ კოდში ვინ ფლობს ფლობს სამყაროს გასაღებს და ასე შემდეგ და მაინტერესა რომ მე თქვი ლაზარე როგორ გახსნის ამენას თქო რა, ანუ ამ კოდს მეკითხა და გავაკეთე ეს ვიდეო ჩავწერე. აა შეგიძლიათ ნახოთ რომ ორი წლის წინ მაქვს მე ეს ვიდეო ჩაწერილი ზუსტად იმ თემაზე საუბრობ რაც ახლა გავაკეთე ისევ. და ეს არის სწორედ დროის მოღუნვა, მეგობრებო. ჩვენ თუ მესამე განძომილებაში ვიყავით, მივდიოდი სწორად, სწორად, ხაზი ხაზოვნად, აი აქ იყო მე-20 საუკუნე, თქვათ აქ იყო პირველი საუკუნე, ვერე მე-12 საუკუნე, მე-21 საუკუნე. ეხლა ეს დრო იწખებს მოღუნვას, მეგობრებო და 21-ე საუკუნო, მე-12 საუკუნეს უკავშირდება. ანუ ნახეთ 21-ე საუკუნე უკავშირდება მე-12 საუკუნეს. ხსნით მე-12 საუკუნის პორტალს. ანუ პორტალი რას ნიშნავს? შენ 21-ე საუკუნეში იგებო მე-12 საუკუნეში რა ხდებოდა. ანუ ერთი-ერთიში იგებ რა თუ გახსნილი გაქვს. ერთი-ერთიში იგებ. ეხლა ნახეთ როგორ რაღაცა бევრი მეუბნებდა რომ ვერ მოგყვები იმდენად იმდენად სხვანაირად ლაპარაკობ რომ ვერ მოგყვები მესმის და ვცდილობ მეს რომ გაგაგებინოთ ეს ენა რა ენაზეც მე ხლა დავიწყე საუბარი რა იმიტომ რომ ეს არის ეს არის მრავალწლიანი დაკურების ნიადაქსი შედგენილი გონი გონი ჩემთან ეხლა რა საც ლაპარაკობ რომელიც უნდა მოვიდეს თქვენთან თქვენ კიდე ხარ ეხლა დამწებები და ეხლა чём გონს სჭირდება ის ენა რომელიც მოერგება თქვენს ენას, თქვენს გონს მოერგება, რომ გაგაგებინოთ რას ვლაპარაკობთ, ხვდებით? და ახლა ვცდილობ აგიხსნათ ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ მოხდა ეს ყველაფერი. აი, მაგალითად, აიღეთ ეს თევზის თავები, წაიყვანეთ ეს თევზი ასომთავრულით, რაც არის დაწერილი, აი, იყანეთ და ხედრულის თავში ჩასვით და თვალი-თვალი შეჭასვით. აქ უკვე გამოვა დავითის ვარსკვლავი, მოგოგრებო. აი, ახლა გაჩვენებთ ამ დავითის ვარსკვლავს. როცა გამოა დავითის ვარსკვლავი, აი დავითის ვარსკვლავი რა გინდა, აი აი ეს ავიღოთ პირდაპირ ეს. აი ეს ავიღოთ პირდაპირ. აქ უკვე ნახეთ თქვენ თუ დაინახავთ მე ხლა გავალამაზე რა, ეს მოხაზულობები, იმიტომ რომ ქერუბიმების და სერაფიმების ფრთებს დაიმსკავს ნუცხვად. დაინახეთ, თქვაც საძის ანი და ანი? ანუ ხო მიხვდით და ახლობით თევზის ანი ა რაღაც შემთხვევაში ზის ამ ასომთავრულის ასომთავრულის ანიზის ფხედრულის გასწრივ, ხო? მე ბანიც ასევე გასწრივ გასწრივ ზის და განიც ასევე ბანი და განი გასწრივ ზის. ეხლა თუ დააკვირდებით, აი განიდან ასომთავრულის განიდან სამი რო ავიღოთ. ამ ასომთავრულის თლიანი სამკუთხედი აიღეთ და და აკუдіть, მაგ მოხაზულობას რა გამოვიდა? გამოვიდა თითქოს წააგავს ქორის თვალს, ხო? ქორის თვალს ქორის თვალს წააგავს. მე რე ასონთავრული აიღეთ. და ასონთავრულს რო აიღებთ, გადაითვალეთ მეორე განზომილებიდან, ანუ მეორე ბანიდან გადაითვალეთ და ნახეთ, რა წააგავს მე რე ის სამკუთხედი, სადაც ზის ასონთავრული ნიშნები. ხედავთ ამას? ლევან კობაიძეს ერთ თქვენ თვალებსი გეთქვათ რომ დიდი ძოდნის მატარებელი არ თქვენი ტვინი. აა მადლობა ლევან, დიახ, ესეა რა. ანუ ვერ ვუარყოფ მაგას, გეთანხებით. აა როდესაც ჩვენ აი ამ თვალს გამოვითვলিত, მეგობრებო და ქართულ ანბანს აი ქართულ ანბანს, ხო? აა აშო მთავრულსაც და ნუსხურსაც. ნუსხური რა არის? კაცო, მხედრულსაც, ჩავსოთ. şua zertilşi, <small> sadaç ay es guga aris motavşebuli. Modi ese davarqo twalis guga, şavi gugara ats aris, kho? Twalsqoaq randomime çre. Twalis <small> gugasha tu çasavt kven ani bani ganis. Asontavrulit da mere xedrulit ani bani ganis. Çasvit çreşi moatavşet da naxavt rom erti da igive çreebs gaaketeben es ani bani gani ასომთავრულითაც და ნუსხურითაც. ხედრულითაც, კაცო, რაs გადავეკით ამ ნუსხურს? ხედრულითაც. მერე მოხდება ისე, რა ხან დრო უნდა მოიღუნოს, მეგობრებო? ეხლა უკურეთ, ლი უნდა დაუკავშირდეს ანის. ესე იგი, ლი არის დასაბამი და ანი არის ეხლა ნელი დრო, სადაც ვარც ჩვენ ხედრული. თუ ლი უნდა დაუკავშირდეს აი ამ თევზის მიხედვით, ლი კუჩიზის, მეგობრებო, აი ეხლა ვიგაჩენებთ საძის. ა ლიზი სკუჩი თუ კუდი, ანუ კუდი არის დასაბამი, იმიტომ რომ ლი არის ღმერთი და მერე ანი და ჰოემოდის ქრისტე, რომელიც რომელიცაც დასაბამი აქვს. თუ ლი უნდა დაუკავშირდეს დღევანდელ დღეს, მეგობრებო, მაშინ უკვე დროი წექს მოღულმას. ხდებინთ? ანუ აი ნახეთ თევზის კუდი, უნდა დაუკავშირდეს თევზის თავს, რომ ძრო მოიღუნოს. ძრო გადავიდეს იმ ძროს დაუკავშირდეს. ამას, აი, სწორედ მაგას ქვია პორტალის გახსნა. ფურთელი მოღუნეთ რა და უბრალოდ ეს ლი ჩააჯინეთ თვალში. მერე ეგრე რო გააკეთებთ, მეგობრებო, ხო? მოდი წავშლი ახლა ამაში, ვიდრე მიშლის ხელს. ესე რო გააკეთებთ, მერე მიხვდებით, რომ ली jdeva zustact shoa goulshi tvalshi. Chasovt lis shoa goul tvalshi? Ik chajdeba aseve uri phoni da lits. Imitero tliyanat es droebi unda anu qualaperi tsrezedanis. Tu es droebi ertmanits ar dauqavshiret da tvalis gugashi ar chavshi. Tvalis guga ra aris ora vitit, sulis sarke, kho? Tvalis gugashi tu ar chavshi, chavsvit, chven ani da hoeda ani da uri phon li. მაშინ ჩვენ სულიერებას ვერ შევიძენთ, იმიტომ რომ ვერ გავიგებთ, რას ნიშნავს. დროები, რას ნიშნავს ეს ყველაფერი. აქედან რომ აი ეს ასობგერები, რომ თლიანი ქართული ანბანი ჯდება ამ შუა გუგაში, რომ ჩავსი გამოვიდა ფორმა. ფორმა, ან თქვენ თუ იცნობთ თამრის ჯვარს, მეგობრებო, თქვენ ხვდებით რომ ეს ფორმა თამრის ჯვარი, ჯვარს გვაგონებს. تامარის ჯვარი არის ამ ფორმის მიხედვით გაკეთებული. ხვდებით? ანუ 100%-ით ეგრეა, იმᱫტო სხვა სხვა სხვანაირად დამთხოვები არ არსებობს, მაგრამ ყველა დამთხოვე არის კანონზომიერება, იჩადეთ რა. როდესაც ყველა დამთხოვე კანონზომიერებაა, შენ ხვდები რომ ყველა კანონზომიერება შენი 메시ჯია. თუ კი შენ ცნობიერება გაქვს იმის რომ შენ გაიაზრე რა 메시ჯია. ანუ ღმერთამდე რომ მიახციო, ღმერთი გგონინ და შეიქმნა შენში ჯერ. და შენ თუ ღმერთის გონი გინდა რომ გქონდეს, უნდა ιχოდე ბევრი რამ, უნდა აკავშიროდე ბევრი რამ ერთმანეთთან. და მიხვდებით რომ თამარი მე-12 საუკუნეში ზუსტად ამ თემებს განეხილავდა. ეხლა ვისაც აუკითხავს მე თამარიანი, მიხვდება რომ იმ ა დამწერლების მიხედვით, რაც როგორც თამარიანი დაიწერა, განიხილავდნენ ლაზარს. ლაზარი არის ჩვენი ქართული ანბანი, რომელიც იშლება სიღრმეში, ჩადის, ჩადის და ჩადის. ანუ სიღრმეში ჩასვლას არ ისწნოს, ნახეთ. როდესაც თქვენ ასობგერა ას, ამას წავшлиთ ორი მიშლის მე ლაპარაკი. როდესაც თქვენ ასობგერა ას აიღებთ და გაშლით გაშლა ქვია იმას რომ რა ქვია ასობგერა ას ას ქვია ანი ეხლა წავიდა ას თუ ანი ქვია ნს რა ქვია ანი თუ ქვია ხო მეორე ასობგერა ნ არის ნს რა ქვია ნარი კარგი დაწეროთ ანარი თუ ან და ე აღშედება 3 компо компонентиსაგან ა ნ და ისგან მაშინ სამივე უნდა დავშალოთ ა ნ-ს და ის-ს გავშალოთ ა ნარი ინი იღო ინი არის კარგი გავშალეთ ესე იგი თლიანად ხო ა ნარი ინი ანარინი გვეუბნება კიდევ ეს სიტყვა ანარინი эхла раснишнос из анарини, хо, жогиствус ра анарини, хо, мере рас коеупნება эс анарини. ай нахет, ту თქვენ იცნობთ ა ქართულ ლიტერატურას, თქვენ იცით რომ ნარინი არის მცირე. რა ერთო დავით უროდა და დავით ნარინს რო ეძახდნენ? rato ეძახდნენ დავით უროს და დავით ნარინს. იმიტომ რომ დავით ულო იყო უფროსი, დავით ნარინი იყო უმცროსი. აი, кайიხსნა რაღაც ინფორმაცია, ხო? თუ გეუბნება, ან არინი არისო, ხო? ესე იგი, ამაზე უფრო მაღლა კიდე რაღაც ყოფილა, უფროში ყოფილა კიდე, ხო? აი, ნახეთ, როგორ იხსნება უკვე ინფორმაციები, დაიწყო ბუყბუყი თავში? ხდებით რა ხდება? ეს არის ლაზარის წოდნა, თორე სხვა კი არაფერი, მეგობრებო. სხვა ფორმულები და მათემატიკები არ გინათ იქ რომ იცოდეთ. აქ არის თავარი, რომ შენ წოდნა გააქვს, დაagrovili ბაზა გააქვს, თავში დაagrovili? გიხსnis და გიხსnis ლაზარე, იმ წოდნებს ამ ანბანით რა წოდნებით შენ დაagroვე? ნარინი კი ვიგეთ, ა ნარინი. ეხლა წავიდეთ ბ, ავხსნათ რაStringUtils ბ გავშალოთ, ხო? ბ-ს ყია ბანი бысту бани куя ас рагуя ас куя ани გამოვიდა бананი ხო თუ ბანანის მოცემულობა კიდევ ბანანის მოცემულობა საემატება ინი გამოვიდა бана ნინი бана ნინი ხო აქედანაც გამონディーნარი მეგობრებო გავიდა ესე თუ ჩავყვებით მთელ ანბანს ჩვენ უკვე ვიცხებთ ლაზარის ენით გაცნობას მერე ამას ემატება ას თუ ქვია ან ანი, იმას ასევე ქვია 1 და 1. რიგითი ნიშნულობით არის 1, რიცხვითი ნიშნულობითაც არის 1. ესე იგი გამოვიდა რომ მარტო ერთი ასოკი რა ა გვაძლევს იმ ხელა ინფორმაციაში, მტვინი ვერ დაიტეს თუ არივარჯიშე. ამას ჭირდება ვარჯიში, ვარჯიში და ვარჯიში. ამიტომ ვიცერებოდა თამარის როს ლიტერატურა თამარიანი რომელსაც გაშლილია და გაშლილია ლაზარე. რაღაცაი ქება ქება მიდის თამარზე შენ ლამაზო დამერი ეს ლამაზო არის დაშლილი თუ შენ გონიერო ე რო ძლიერო აი ესე ესე არის წასული მე რაღაცნაირად ისე არის გაჭყობილი რომ ერთადპირ ანბანის დაшла მიდის ანუ დაшла რა გაშლა და გაშლა გაშლა და გაშლა ეხლა რა ხდება ნახეთ არ ვიცი თქვენ როგორ გაიგეთ მაგრამ მე გავიგე ეს პირდაპირ ასე გავიგე რომ მე თამარის სული ანუ სული რომელიც საერთო არის საერთო სული ის არის რომ ჩვენ ყველა იმ სულის ნაწილები ვართ და შენ თუ კი შენში თამარის სული გაიგუწებს აი ნებისმიერ თქვენგანში ხო აი ქალბატონი თამარიც არსებობს ერთი რომელიც თამარი სულია გაღვიძებული. კიდევ ერთი თამარი არსებობს. იმასშიც თამარი სულია გაღვიძებული, იმიტომ რომ ეს ენას იყლევს. თამარი სული ენას იყლევს, ლაზარეს აღვიძებს. ჩემშიც თამარი სულია გაღვიძებული. და ეხლა გავშიფროთ, რას გვეუბნება ეს თამარი სული, ხო? აა თამარი სული გვეუბნება, რომ თქვენ თქვენი, ანუ თქვენი ქweni და ჩვენი უბრალოდ ან თამარი გვეუბნება რომ თქვენ გვეუბნება თქვენიო რა თამარი გვეუბნება რომ თქვენი ენა არის სასწაული მოქმედი რომელიც უნდა გაიგოთ მასში არის კოდები რომელიც ასევე თავსდება ხოროსის თვალში ხოროსი დავარგვი იმით რომ ხორის თვალს გავს მერე ისកავს ხოროსის თვალს ხოროსი შესაძლებელია იყო გადაკეთებული ხორის თვალი ასევე იმით რომ ик, а, როცა ცოდნა სხვაგან გადის, ანუ სხვა ქვეყნებში გადის, იქ თავისებურად ტრანსფორმინდება, ტრანსფორმინდება ენა და ის სხვა რამეს არქმევს მე rectangle-ს, იგი ვერ გამოთქვავს კარგად ქ-ს და ჰ-ს გამოთქვავს. და ესე ერქმევა მე სხვაგან სახელები. ანუ ნახეთ, შენ თუ კიდევ უცხოეთიდან იწყობ ინფორმაციებს, შენ ის გაიხსნის იმ ინფორმაციას, დაგაკავშირებს იმ პირველ ყოფილთან, ანუ და საბამში ყოფთან, ყოპენასთან და გეთყვის, აკ, ხორუსის თვალი, ხორუსის თვალი კი არის ხოროსის თვალი, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რომ ქართულમાં ანბანმა თევზის სიმბოლოდ, თევზის სიმბოლო არის ქრისტეს სიმბოლო. ასე იყო დიდგანვე ქრისტიანები თევზის სიმბოლოებით იცნობდნენ ერთმანეთს. საიდან მიიღეს ყველაფერი? ქრისტიანული არქეოლოგია მაქვს მეგობრებო ნასწავლი მე გერმანიაში გავვლილი და აქედან ვიცი მე ბევრი ინფორმაცია ამიტომ ჩემთან რო ინფორმაცია მიეხსნება თქვენთან ის ინფორმაციები ვერ გაიხსნება მე ვინმე მას მაგალი კი არ ვაყენებ თავს უბრალოდ გეუბნებით გაწვით ამ ინფორმაციას რომ მე ამ პარტავნებაში კი არ ვარ მე უბრალოდ რაც მეხსნება ჩემი კეთილი ნებით თქვენ გაწვით ამას გდებით? და თქვენც ასევე უნდა იყოთ, რაც თქვენ გაგეხსნებათ, ის მე არ გამეხსნება, იმიტომ რომ თქვენ სხვა თავები გაქვთ, თქვენ სხვა ცოდნა გაქვთ. აი ეს ცოდნები, მეგობრებო, ერთმანეთს თუ არ გავუზიარებთ, ხო? ჩვენ ვერ შევქმნით ertobas. ერთ იანობას ვერ შევქმნით. თუ ერთ იანობას ვერ შექმნით, ჩვენ შეგვიქმნიან ხელურ ინტელექტს, რომელიც შექმნის ertobas, თავის თავში. ანუ ჩვენი ამ საუბრით, ჩვენი ამ ინფორმაციის მიცვით ხელოვნურ ინტელექტში და მე ეს გეთყვის ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ კი ვეღარ ვეთquot იმას რა უნდა გავაკეთოთ. არამედ პირიქით იქნება. ამიტომ ჩვენ ის კი არ უნდა ვიფიქროთ რომ არამე ვარ თამარი, არამე ვარ თამარიო და ეს იდაყვებით გავწიოთ ერთმანეთი. ჩვენ უნდა ვიფიქროთ ვა მეც თუ თამარი ვარ და შენც თუ თამარი ხარ წარმოიდგინე რა ძლიერები ვართ. რამდენი თAVI გვაქვს წარმოგიდგენია? და მეც თუ დავითი ვარ და შენ თუ დავითი ხარ, წარმოგიდგენია რამდენი რა მაგარი თავები გვაქვს? შენ თუ არ გავერტიანდით, სუსტები ვიქნებით. შენ თუ გავერტიანდით 2ვე თამარი, 5ვე თამარი, 10ვე თამარი თუ გავერტიანდით, გააშნია რამდენი თამარია, ხო? ჩვენ წარმოგიდგენია რა ძლიერები ვიქნები? თუ ბაბილონმა ამენის მეშობით ენახო ყველა თავის ენაზე დაიხო საუბარი და ბოლოს დაიშიალა ესა ბაბილონი თუ ბაბილონი დაიშიალა მაშინ ეხლა უნდა აღდგეს ის ერთი ენაrazet საუბრობდნენ ყველა ყველა ადამიანები ის ერთი ენა უნდა აღდგეს ლაზარე რომელიც არის ლაზარე ყველა ადამიანები რომელ ენაზეც საუბრობდნენ ურც ანუ დასაბამში ის ენა უნდა აღდგეს ერთ გავერტიანდეთ ყველა. უნდა აღვადგინოთ ენა. ჩვენ ენაში უნდა გავერტიანდეთ. ჩვენ ლაზარეში. რა ვიცი, გინდა ჩვენი უწოდოთ, გინდა შვისი. ლაზარი არის ლაზარი. ლაზარეში თუ გავერტიანებით, მეგობრებო, ხო? ისევ მივხვდებით იმას, თუ როგორ დავიშალეთ. ბაბილონმა როგორ დაშალა ხალხი. და მე რა ისევ ერთენაზე ვისაუბრებ, რომ გავაგებინეთ ერთმანეთს. აი ხოლმე მაგალითად მე რო ვიძახი ერთ, სხვა სესმის სხვა. მე რო ვიძახი ბანანს, ხო? აი და არიმარმეთქვა ბანანი. მე გავიგე ეს. აი თევზის თავში ჩავსვი. სხვამ ჩასვა სხვაგან. სხვამ ჩასვა ადამიანის თავში. სხვამ ჩასვა კოს თავში და ასე შემდეგ. ახლა რომელი ამართალი როგორ გავიგოთ? ჩემი შენი თუ იმის ვერსია? ამას ჩვენ ვერ გავიგებთ. ამას დრო გჭირდებათ, მეგობრებო. ჩვენ ერთმანეთს კი უნდა დაუწყოთ ჭუბი რო არა ჩემიო მართალი და араშენი და араჩენიო ხო? ეგრეთ დროгава და დროიმეფებს და араჩვენ. ჩვენ თუ იმაზე ვიფიქრებთ რომ ეი მე ჩემКСას მიუყვები და რაღაც წერტილში შეიძლება გადავიკეთოთ ჩვენი ჩადნები გადაეკეთოს ერთმანეთს და ჩემმა ცოდნამ და ჩემმა კლევამ შენ გაგიხსნას და შენმა ცოდნამ ჩოდნამ და შენმა კლევამ მე გამიხსნას. გამიხსნას ინფორმაციები და დაგეთანხმო, დამეთანხმო. რაღაც დრო, დროში დროს მონაკვეთში, გადაკვეთის წერტილში ჩვენ შეიძლება ერთმანეთს დავეთანხმოთ. და რაღაც დროის მონაკვეთში შეიძლება ისევ გავეყოთ ერთმანეთს და აღარ დავეთანხმოთ. ამიტომ თუ გონიერი ხარ, შენ ასეიბლი და არა ჭუბით და წუწუნით და ისა ხმებით და ერთმანეთის ადშეხვით და კვლით და ასე შემდეგ, რაც აღთემდე იყო. ремде ико бороти шули, რომელიც amas verigebda tu rasnishnaws, tavish uflad azroneba. Tavish uflaba isaris rom shen svaskievna astsalo. Shen ubralo svasuna gaando sheni tsodna. Meti araferi. Svaskevna mainzama is Ivan sheni tsodna akarna aghiaros. Aghiarebaze araris aksakitxi. Akari sakitxi shen sheni tsodna gaande? Ivan gaiggo? Wer gaiggo ara ushaws. Mere ra, tu wer gaiggo svadros gaigebs. და შენ თუ ამ амბიციით ხარ, გინდა თუ არა უნდა გაიგო, მეРас ვიძახი, მაშინ შეიძლება იმ амბიცია მიმხელა დონემდე მიგიყვონ ის რომ დანა გაუყარო და მოკლა ეს ადამიანი. იმდრო ამბიციაა, გაგესმის? არა უნდა გაგაგებინო, უნდა გაიგო, უნდა ჩემი არის მართალი. არავის არ არის მართალი, მეგობრო, მართალი არის მხოლოდ ერთი, სულიツმინდა არის მართალი. და სულიツმინდა რა საკეთებს, იცით? ყველას უხსნის სხვადასხვანაირად. მოდი და გაიგე ახლა რომელია სულიწმინდაში უფრო ძლიერი? რომ მოდი და გაიგე. ამიტომ საუბრობდა მეგობრებო ქრისტე იგავებით. იმიტომ კი არა რომ ვერ გაგგებო, იმიტომ რომ ყველა თავისებურად იგებს, ხ თები? და ქრისტემ გითხრა რომ დასაშვებია რომ ყველა შესმოდეს თავის ნაირად და თავისებურად. მაგრამ ყველაზე უდიდესი მნიშვნელობა არის ის რომ შეიყვა რომ ოყვასის შენი ვითარცა თავი შენი. ეხლა მაგალითად აი შენი თავი გეუბნება რაღაცა ფიქს გაწვი და შენ ვერიგებ რა ფიქრია აი იღებს შენ თავს და აუწყებ, ჩხუბსა დაუწყებ, აჩეხვას და დაჩეხვას? არა, ხო? ასე ვუნა მოვექცეთ, სხვასაც. თუ შენ ვერიგებ ის სხვა სხვა არას laparakos, შენ კი არ დაუწყო, შენ баба яга хар და ის хар და ეს хар. არა, უბრალოდ აღიარე რომ საინტერესოა, რასაც საუბრობ, მე ჯერ არ მესმის, მაგრამ შეიძლება ოდესმე გავიგო. საინტერესოა უბრალოდ ძელ ნუ მე ახლა ვერ გავიგე. სხვა დროს გავიგებ ალბათ. ხო, ნუ ახლა დავით ირეკიძე დამეტაკა და მე ისო, რა ქვია, არა, მე ვარო ძეო და ისო, შენო, ბანძი ხარო, ვის ხარო, რა ქვია. მმ, საიდან გამოგყავს ეგ სიტყვებიო? ანუ იგივე შემიძლია გკითხო, შენ საიდან გამოგყავს ეგ სიტყვები? მე ლაზარედან, შენ შენ ლაზარედან მე დავინახე შენს ანბანში ერთი ასო გრააკლია. ესე იგი რაღაცა მცდარია შენთან. ადამიანო ერთმანეთში არ უნდა მივაყენოთ შეურაცხყოფები, უნდა შევუსწოროთ. აი თქვენ თუ დაინახავთ რაღაცას მაგალითად, czymთან შესაძორებელს უნდა მითხრათ ეგრევე, არ უნდა მოგერიდოთ. არც უნდა შეგეშინდეს თიმიც რომ მე გავბრაზდები ან მეწინება რაღაც არა ეს ეს დონე უკვე ეს ბავშუ ეს წავიდა ეს დონე მეგობრო ჩვენ ახალ ერაში მერცკული ზერაში გადავედით მერცკული ზერა არის უკვე ლაპარაკობს და ასხავს ხალს მერცკული და იგებს და აგებინებს ხ აკ აღარ არის ის ის დრო დამთავრდა როცა ადამიანები ერთმანეთს ვეღარ უგებენ ორი ან თევზი ხო ერთი ურთიერთ საწინააღმდეგოდ მიდიან რა ერთი ერთი აუჩილებს და თუნდაც წავიდის მეორე საწინააღმდეგო ეხლა ეს თევზები რატო ავიღე სიმბოლოდ? იცი ჯერ სანამ ერცკულიზერაში გადავალთ უნდა გავიაზრო თევზების ერა, რითიც ქრისტე საუბრობდა ჩვენთან. რაზეც ქრისტე გვესაუბრებოდა. როცა ქრისტე გვესაუბრებოდა ჩვენ თევზების სიმბოლოთი, ჩვენ თევზების სიმბოლოში უნდა ჩავსვათ ეს ამბანი, ანი და ჰოე. თავში ურფონ ლით. შე შესაძლებელია ფონი არის ფანი ურფან ლით. ეს ის გასასწორებელია ამაზე,サブჭო,サブჭო კი არა, და უნდა ვიბჭოთ და ვიმშელოთ. და მივახციოთ ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტება მოდის ერთმანეთის გაგებით, ერთმანეთის საუბრით, ერთმანეთის შეესწორებით და არა აგრესიით. აი, როგორც გაბრაზდა დავითი. მე შეуსწორე დავით ცერეკიძეს, რომ მე თქვი, შენ ანბანში არის ეს ერთი შეცდომა, ნახე. ის გაბრაზდა და ბაბა იაგა მიწოდა. ეს არის ბავშო ბავშური და ბავშობა. ესეთი არასდროს არ იყო ქრისტე. ქრისტე იყო გამგები. მოგისმენ და გაგაგებინებდა თუ ვერ გაიგებდი, გაგაგებინებდა. ასე რომ, მეგობრო, მე გეთვით რა ერთ რამს, რომ მე არავის არ უბრაზდები და არც არც ხანდახან თუ ემოციურად საუბრობ, ხომ მე ეს არ ნიშნავს, რომ მე ვიღაცას შეურაცხყოფას ვაყენებ, ან მე ვიღაცას უბრაზდები. ან ვიღაცასე აი რა არის გასაბრაზებელი, ყველა ფერი დასაშვებია უღმერტი გვეუბნება რა. ღმერტი თუ აძლევს, ამა თუ იმ თუნდაც მკვლელს უფლებას როიცხoros, მე რა უფლება მაქვს რო უთხრა იმას შენი შენ მოსაკლავი ხარ. არა, არა მაქვს არანაირი უფლება, იმიტომ რომ მაშინ მე ღმერს ვახ ები თავს. თუ მე ღმერს ვახ ები თავს, მე ღმერთთან ჭიდილში ვარ და აი ზამირანის თემას გაუკვე მოведით ამირანის თემაზე, რომ ამირანი ბოლოს ღმერთ შეეჭიდა. ყველაფერს, ყველაფერი დაამარცხა, ყველაფერი შეეძლო, ყველაფერს აკეთებდა და საბოლოოდ რომ მოצინა ღმერთ შეეჭიდა. და ღმერთმა მიაჯაჭვა მე რა კიდევაც მმ სადაც მიაჯაჭვა კნდეზე. ახლა რა მინდა გითხრათ? ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ის რომ მე თუ შეცდომას დავუშვებ, მე თუ ვიტყვი რამეს არასწორს, ხო? მე როგორც ვხედავ აქ ისეთი სული არის იარებს, რომ ვიღაცა იმეზე, ეს ეს არის თამარი, ეს არის თამარი, ეს არის თამარი. ანუ რა პრობლემაა ხალხო? მე ვერ ხვდები რა. მე პრეტენზია კი არ მაქვს იმაზე, რომ თამარი ვიყო. მაგაზე პრეტენზია მე არანაირად არ მაქვს. მე უბრალოდ გაცნობეთ, რომ მე გავიგე, რომ თამარი ვარდქო, ხდები? და თქვენ თუ გინდათ თამარობა, კეთილიინებეთ და იყავით. ანუ მე არ არ გეცილებთ თქვენ თამარობაში, მართლა. თუ თქვენ თამარი ხარც გაგwandეთ ინფორმაციები, ანუ ნებისმიერ შე მომცდა ყურადდე რო ეგ არ არისო თამარიო უთხოთ რა. თუ არავარ გასა საქმეს ხო ვაკეთებ რა? თამარი საქმეს ხო ვაკეთებ. ლაზარის ენას ხო ხსნი? ჯანდაბას არ ვიყო თქვა და არა ვარ, აი არა ვარ. მაგაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, რომ თამარი ვარ თუ ის ვარ თუ ის ვარ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ მიზანი რა არის. რაღაცა ხო უნდა გავხსნათ? წიღონ და წავიდეთ. სულ ერთია მე ვინ მა, მე ყველა ვარ. მომდი ესე ვიტყვი, მე ყველა ვარ და ყველა ფერი ვარ. მაგრამ მე ეს ყველა და ყველა ფერი რო ვარ, ჩემთვის ხომ არ დავიტოვოს ცოდნა რა? თქვენ ხომ უნდა რაღაცნაირად მოგაცოდოთ ეს ინფორმაციები. ასე რომ გააცვით ინფორმაციებს. ნებით. აი მე მაგალითად ვხედავდი ბატონ აკაკი ჯორჯაძე ჯორჯაძეში რომ ან ვიღაცა იდგა მის უკან რომელიც არათქმევინებდა, ანუ ემოქრებოდა მუხარით. არა ანუ იმ თავს არ ამბობდა ან თვითონ არ ამბობდა ყველა მიჯის თულმე ეს ყველაფერი რაც ეხლა გამეხსნა მე და მე ავდექი და დავდექი და გულწრფელად გიხსნით თქვენ რა გულწრფელად აი ეს ქოროსის თვალი ყველა მიჯის და დარწმუნებული ვარ საპატრიარქოში თუნდაც იმ ხალხმა ვინც ამ სიტუაციაში ჩაიხედა და არა ვინ არadType და არ არ აგიხსნათ ისე როგორც საჭიროა რომ გაგეგოთ თქვენ ამენით ხო რატო? კითხვა ხო ჩდება? რატო? რატო არადგა და რატო არ აგიხსნათ? იცით რატო, მეგობრებო? იმიტომ, რომ ნებისმიერ ადამიანში არის დაცემული სული, რომელიც არის ძალაუფლების მოყარული. ძალაუფლების მოყარულობა კიდენიშნავს იმას, რომ აი მე მე მივხდი ამას და მარტო მე მეკუთニス. მე ერთი პერიოდი დავფიქრდი, რომ გავანდო ინტერნეტ სივრცეს ესაბავი თუ არა, გავანდო თუ არა. და საბოლოო ჯამში მივხვდი, ყველამ იჩის უკვე. მასონები მაუკვე იყინენ და ჩემი მე რას დავმალო მათ წინაშე. ამიტომ იმ ხალხ მათ უნდა გაიგოს, ვინც ჯერ არ იჩის. მე იმ ხალხისთვის ვარ, ვინც ვისაც ინფორმაციას დაუმალეს. ხდები? ამიტომ გავამჟღავნე ეს თვალით. იმიტომ რომ მე თუ დავმალავ, იგივენაირი ვიქნები, როგორც ისინი არიან, ყველა ვინც მიხვდა და არゲუბნებად. და მე რაც მივხვდი, გეუბნებით, ყველაფერს გეუბნებით. არც მეშინია, არც არაფერი რა. იცი რა, იცით რატო არ მეშინია, მეგობრებო? მე არავინ, ჩემს უკან არავინ არ დგას, რომელიც ყურებით გამიჭერს და მეთხვის. აი შენ ეს დაგიჭავებია, ეხლა აბა შენ თუ ამას გააკეთებ, ჩვენ ამას ვიტყვით. არაფრის არ მეშინია, გამჭრივალე ვარ. გესმით? მე რო გამჭრივალე ვარ, რაც მთა ის მithran, დამემუქრებიან, სიკვდილი? და მე მოკრო მე არ გყვდები ვიცი რა. მე ცოცხალი ვარ სამუდამოდ. ვიცი, ეს ვიცი ქრისტე მასწავლო. დამემუქრებიან რაღაცა ჩაგიდენიაო, თქვათ რაღაც სოდواد რაც არ მაგხსოს? მე თქვი რომ ძმო машин მაპატიე რა. მომიტევე რა, სახელხუთ ვაغيარებ მე ყველა სოდვას. არ მეშინი. რა არის იცით მეგობრებო? შიში გვაფერხებს ჩვენ სასუფეველში შესვლას, შესვისგან. სწორედ ესშიშით, შიშით როგર્સ ეხლა გამა გავიდა, ვიდეოც ხო დავდე, ამშიშით გვაცნობებენ ჩვენ რომ თურმე ჩვენ უნდა გვეშინოთ ეს ქრისტეს მოსვლის და სწორуთ თურმე ქრისტეს მოსვლის გვეშენია. ქრისტიანებს, როცა ქრისტემ დაგვიბარა რომ მე მოვალ და გიხსნითო რა, ბოროტებისგან, სამუდამოდ გიხსნით. და ჩვენ გვეშენია ამ ხსნის გვეშენია? არა ჩვენი ცირისი გვეშინა იმ ზღაპრების რაც მოგვიყვნენ ჩვენ თავისი ფანტაზიებით რო განავითარეს მერე იქ сахарებაში რა თქვა კრისტემ რომ იქ გੁਰდოდან წარიტაცებენ და ერთ წარიტაცებენ ერთ დატოვებენ და იქ შიმშილი იქნება და კრისტემ რა შენშელზე ელაპარაკაი ცით სულიერ შიმშილზე ელაპარაკა კრისტემ რა სიბნელეზე ელაპარაკაი ცით სულიერ სიბნელეზე ელაპარაკა იცით რა სიბნელეზე და შიმშილზე ელაპარაკა материалურზე არა მე გუბიბო სულიერზე და сибнелия ყველგან ხალხო და როცა მზე დაბნელდებაუდა აღარ გაანათებსო მაშინ მოვალ gaiхснебат sao და ესენი физикурში რო გადაიтанეს თავიжи патарачкуит моклечкуит უბრალოდ გონიათ რო აი მზე დაგვიბნელდება ვერაფერს დავინახავ და იქ 1000 ინფორმაციაა ინტერნეტში რო ეს სამ დღიანი сибнеле მეც ვიყავ ერთ დროს მაგითი შეშეშინებული მე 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 გავინთავისუფლდა თავი მივხდი. ქრისტიეს, ქრისტიეს რომ მოусმინე, მივხდი რა შეიძლება არის ახლა? რომ მატერიალურზე არსაუბრობ და ქრისტიეს ისაუბრობდა სულიერზე, მეგობრებო, სულიერზე. 5000 კაცის სწორედ ამ თევზებით გააძღო მე ქრისტემ, როცა მოწაფებია უბნებოდნენ რომ შიათო ხალხო. ქრისტიესთან მისული ხალხი კუჭის შიმშილზე არ მივიდოდა, კუჭი, კუჭი ანუ როგორ გითხრათ მ იმ შიმშილზე არიქნემოდა საუბარი, ვინც ქრისტეს არ მივიდა, ვისაც კუჭიშია. არამედ სხვა შიმშილზე იყო საუბარი ხდებოდა. აი, ქრისტემ აიღო თევზი და პური და დააპურა ხალხი. თავიში თავი გააცნო ქრისტემ ამ თევზით. ამ ეხლა მაგალითად აი, რას მოგვიтанც ეს ქრონოსის თვალი, ხო? გავტეხეთ ახლა ჩვენ ეს ინფორმაციები, ხო? ეხლა რა, რას მოგვიტანს? აი, გონი-გონირულად და ლოგიკურად მივყოთ, რას მოგვიტანს? ჩვენ ფშხიბავები არავარც. ჩვენ ვინც ქრისტიანები ვართ, ფშხიბავები არავარც. ფშხიბავები არიან ის პასონები, რომლებიც აი ამას იყენებენ ამ პორტალს,sed რასაც დააწერენ, ის იმას აკეთებენ. ის ხდება მეរសამყაროში. ეგ არის ფშხიბაობა და магиу магиური სამყაროს აა რა ქვია баба იაგობა და ასე შემდეგ ქრისტიანები ვინც ვართ უნდა ვიცოდეთ ერთი ფორმულა და წესი შენ თუ დადიხარ შენი ნებით სასუფეველში არ შეგიშვენ შენინებაზე სიარული არის სწორედ მჭღიბავობა და შენინებს სიარული რომ იქ დაწერ რაღაცას და ის მოხდება ახლა ქრისტიანულის წესით როგორია სიარული და როგორ შეგიშვენ სასუფეველში შენ თუ გაქვს ეს ძალა უკლებ და იცი რა აქვს? აი ხელში გიჭირავს რა. შენ შეგიძლია მთელი სამყარო ატრიანო ისე როგორც გინდა. მაგრამ მაგრამ შენ გააქვს ეს ცნობიერება რომ ეს დრო მე არ მსურს, მე მსურს სასופველში შესვლა. აი ამ ძალაუფლებას მე არ გამოვიყენებ ბოროტად და საერთოდ არ გამოვიყენებ და ვიტყვი, იყოს ნება შენი უფალო. როდესაც შენ ამას იტყვი შენ გამოიცდები იმაში რომ მოგცა თემა ეშმაკმა ზალა უფება მთელი სופლიოს ზალა უფალს გაგგდიო ხე უბრალო ეშმაკი ქრისტეს ხოლოდ შენ ეს პური შეჭამეო რომელ პურზე არის საუბარი მეგობრო იცით აი სწორედ ამ პურზეა საუბარი რაც მოგetsa უკვე ფაქტისაღეზეა გკ მოგetsa ხელზე მაგრამ ქრისტემ რა უთრა მარიამს არ გამოსადუღ ვერ თი შენი ხო хмерти анда гаმოსсадо, მეგობრებო, და უნდა იყოს небо миси. небо უფليس небо. თელisamqaros martveli gaxtebi. შემიძლია თელisamqaros martveli gaxtde ekhla, ai am formulits. მაგრამ небо იყოს უფليس, ხდები? უფليس небо უნდა იყოს და არა ჩვენი. რადგან თუ შენ არიცი უფალი დაუსაბამოა და უფალმა უფრო კარგად იცის ვიდრე შენ რა უნდა მოხდეს და როგორ? შენ თუ იქ დაწერო რაღაც და გეგონოს კარგი, შეიძლება კატასტროფა იყოს ეს. საერთო ჯამში და საბამიდან უსასრულობაში რაც უნდა მოხდეს, ხო? ამიტომ ერთ-ერთი რამ ერთ შეიძლება დაწერო, იყოს ნება შენი უფალო. აი ეს შეიძლება დაწერო Z და შეო. და ეს იფიქრო საერთოდ შენ თავში, იფიქრო რომ იყოს ნება შენი. აი მაგალითად ხო მაგალითად განსაცდელები გაქვთ ადამიანებს ხო? ან თამარი ხარ თუ არ ხარ? დავითი ხარ თუ არ ხარ? ხარ თუ არა ქრისტე? ხარ თუ არა ეს? იცი რა არის, მეგობრებო? იყოს ნება შენი უფალო, უთხარი, უთხარი უფალს, იყოს ნება შენი უფალო და მე თუ თამარი ვარ, ხო გამიცხადდება რა, ხო ხო გამშღავნე, გამშღავნდება ბოლოშამს. აღდგომა როცა დაიწყება, ხო გამშღავნდება? ხო და მეც მაგდროს დაველოდები. ხა მე ამ ადამიანში უხლშიდა შურში არ ჩავუდგები, ვისაც კიდე თამარი გونية თავი. რამდენიც კინა იმდენია. და მე ეს ყოლა მიყვარს, იმიტომ რომ ეს თამარი მგონია თავი. მაგრამ გونية სხვა რამეა, ვიდრე როცა მткиცდება უკვე. ამიტომ მე როგორ შევედავო სხვას, ვისაც თამარი გونية თავი, როცა მეც თამარი მგონია თავი ვთქვათ, ხო? რატომ გونية თავი? ისე კი არ დამეშიზრა. ფაქტები დამიტო წინაღ ხოვრება და მითხრა რომ აი შეეხეთ чайი ხედე სარკეში რა чайი ხედე სარკეში მიხარ მიუღედავად ამისა მეგობრებო მე მაინც არ ვუშვებ იმას რომ მე ვარ თამარი იცით rato მე ვარ თამარის შულის კუსტების ამას გურზნობდა ვხდები და ჩემ საქციელებში ამას ვხედავ მაგრამ მე არ მაქვს ჯერ ფაქტი ანუ ფაქტი არის ის რომ სა გენეტიკურად დამტკიცდება ეს ყველაფერი რაც აღდგომა დაიწყება ეს არის ფაქტი უკვე და მე ამ ფაქტს როგორ შევიძლია შევეკამათო, როცა ფაქტი მეუბნება, შენი გენი და იმის გენის ერთი დაიკივია. მაგრამ მე ამას ეხლა ხო ვერ ვიტყვი, რომ ეგრიათქო, ხო? იმიტომ ვერ ვიტყვი, რომ არ მაქვს ჯერ თამარის გენეტიკა არ მაქვს მე ნაპოვნი. თამარის გენეტიკა თუ არ ვიპოვე, ისე ვერ დავამტკიცებ, რომ ჩემი მე ვარ თამარი. ამიტომ თამარმა უნდა იპოვოს თავისი გენეტიკა თვითონ, რომ აი ღილო სამყაროს თვალი რომ ყველაფერი მეორდება ჩვენ ისევ და ისევ ვიბადები და ჩვენ წოცხლები ვართ სულ მარადის ეს უნდა მოხდეს ბოლოჟანს მოხდება ეს სიბნელეზე არ არის საუბარი სწოდვაში ჩაფლულ სიბნელეზე არის საუბარი კი ხო ეგ თქვი მეც რაც ყველაზე მთავარია, სიკეთის კენხარ, სიმართლის კენხარ, ხარ, ხარ, მეც ვარ უფლის ნებით ვიხარხარებთ. ამენ, ამენ, ამენ. რატო არ უნდა გაგიხარდეს შენ? აი, ეხლა არსებობს ესეთი თეორია, რომ თამარი სული მრავალში განეფინა. და მრავალში მრავალში განხორციелდა, ხო? რატო არ უნდა გაგიხარდეს შენ თუ თამარი ხარ, კიდევ ერთი თამარი რომ ნახო? უნდა გენეტიკურადაც ისიც თამარი რო იყოს, რატო არ უნდა გაგიხარდეს? პირიქით, არ უნდა გიხაროდეს? შენ თუ თამარი ხარ და კიდე ხუთი თამარი რო არის, უნდა გიხაროდეს, იხარuliscan ცა მეცხრეც ასונה ეციო რო რა ხდება ეს? რა მაგარი რამე ყოფილა თურმე, სული უკდავია. სადაც ხარ იქ ხარ. ისახარ وين ხარ? იმაზე მეტი ვერ იქნები და ვერც ნაკლები. მე პირადად ვიცნობ და ფარული სამყარო ამბობს მე პირადად ვიცნობ. ოღონდ არ ვიცი ვიზია ამბობს მე პირადად ვიცნობ. რაც ყველაზე მთავარია, სიკეთის კენ ხარ, ხო ეს წავიკითხე. ფონი, фараონი, ახედან მოდის ვინ იყვნენ фараონები. ეგვიპტის მმართველები ფוניკიფერებით იქნება. თამარ შენ გაგგრძელე ინფორმაცია არა და დამალული უბრალოდ არ აინტერესებს თქვენ უნდა იმ იმრავლოთ აა ვესტილობ ვაგგრძელებ და ვაგგრძელებ და ვაგგრძელებ თქვენ წვინდანების გამოცხადება თუ გქონიათ თუნდაც სიზმარში აა ბერი გაბრიელი ბრავალჯი აა цვინდანი გარდაცვლილი цვინდანებსა თუ გაქვთ საუბარი აა ესე იგი ბერი გაბრიელის карда цვინდა ნინო იყო ალბათ სავარაუდოდ იმიტომ რომ цვინდა ნინოს ჯვარით მოვიდა ჩემთან მმ მიხსენებ ახლა ალბათ თუ გამახსენდება კიდე ისე აი ganz სულ წამიერად მყავს ქრისტიან anarchi ორჯერ. ehm და ძალიან დიდი შეხარული შემოდის ხოლმე როცა ეს ხდება. სიჟმარში ოღონდ რა. ანუ სიჟまり ხილვა სიჟまり რო არის ესეთში. ehm ოღონდ ქრისტე არაფერს არ მეუბნება, ის უბრალოდ ენერგიას მაძლევს ხოლმე ესე. ერთხელ მახსოვს ერთხელ მახსოვს ძალიან ისე ვიყავი რა უკვე იმედგაცრული რომ თქვი არაფერი არ ხდება უკვე ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ ჩაძირულია ყველაფერი და აი თამაში თამაში თო ხო არის სათკომი და ესეთი ის მქონდა რომ ესე მივდიოდი ცისმაში ვარ ეხლა სიზმარში ვარ და რაღაც ცხადისავით ცხადისავით როგაქ სიზმარი ესეთია და შემწინმიდიან მოწაფეები და ქრისტეც შემწინ წინ მიდის რა და უცბად ჩერდება ქრისტე მე უკან ვარ ჩერდება ქრისტე ხვას იღებს და ქემოდან ეს ფეხ ფეხებში ეს ფეხებში მესრის ხვას რა და ამ ღვიდან მოდის იმხელა ენერგია რა აი ძალიან სიხარულით რაღაცნაირი აი აი რო ბავშვვით რო რაღაც გაგახსენება ბავშვობა ეგ იყო ერთხელ ხილვაში ქრისტემ რო მსროლა ხა იმით. თამაშით რა, გამეთამაშა ესე სავით. ააოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოო მომენტალურად სახე დავინახე და ის თვალები დავინახე, ისე და ძალიან აი ღრმა და ენერგიას რო გაძლევს ეგეთი თვალები ხონდა. ა ვერი გაბრიელი ნახე, ზურგზე შემაჭდა. მე დავფრინავდით. სადაღარმი მიყვანა. ხო მეjaxd ta maro ta maro modisats mitsiskhveche chsasvelshi iqo khalki idga ik svade svara rigebi iqo rada me gverze rikshi videki da ikit rikshi ekh gainteresebt mouqve a kho nu am mitsiskhveche chsasvelebshi rigebi idga da es rigi mesadas videki გვერძერიგიდან მესმის თამართა მარკვირის ვიღაცარა და მივიედი ამ რიგთან და ვერი გაბრიელია დაბლა თამარო დამინახა სად ხარო მე შენ გეძებოდი მე შენ გეძახიოდი შენ სად ხარო და ჩავედი მე რე აქვარმეთკი რა და მომაჯდა მე სურგზე და დავფრინავდი ქალაქის სხვადასხვა კუთხეებში ეგ ხომ ახსოვს ლიმუზინებით მოდიოდნენ მანქანები, აი საპატრიარქოს მანქანები რო დასრიალებენ ხოლმე, ეგეთი მანქანები დადიოდნენ იქ მიმიყვანა, корпуსებთან მიმიყვანა. ნუ რაღაც ამათი უნდა გვეშინოთ ეს ვითომ, მაგრამ მე არ მეშინოდა, იმიტომ რომ ეს ვერი გაბრიანი იმყავდა ზურგზე რა. დაფინავდი ეს არხეინადს და მერე չამიყვანა ისე მიცის ქეშა აი ამაში. აი იქ სადაც მეძები იყვნენ. იში იყო არა ექიმებივით მეძები, რაღაცა ექთნები თუ რაღაცები და მივიდა იმათთან ისეთი მაგრა გაუბრას და ისინი ცისს აიტუზნენ და შეშვით უსმენდნენ. ისე გაუბრას და რა ესეთი გაბრაზებული ვერი გაბრიელი მეც შემეშინა თითქოს რა და მერე წავედით იქი სხვაგან სხვაგან წაგუყვანან ისი ღრმეში შეგუყვანან და იქიდან ჩამოდიოდა ხალხი რაღაცა ლეიბები ჩამოქონდათ აა მე ბავშვი ჩამოიყვანეს, ეს ბავშვი ხელში მომცეს. მოკლედ, ეს ბავშვი ხელში მომცეს, ეს არ არის მეთქი ჩემი ბავშვი თქო და აქ გამეღვიძა მე და არ ვიცი რა მოხდა. მე ერთ კიდე ერთ ხელ მაქვს და ნახე გაბრიელზე. ბერ გაბრიელზე. სასახლეში იწვა უკვე ასვენებდნენ. და ხალხი იდგა იქ. ყურები დიდი ყურები ჰქონდა ბერ გაბრიელს რა? ხო და აა ხალხო მეთქი ვერ უყურებთ მეთქი რომ ეს ცოცხალიად გქო რას აკეთებთ მეთქი აქ? ანუ რატო ასפלავებთ მეთქი? და ესე ხო წეს ვერი გაბრიელი, ესე ვითომ მკვდარია და რომ გაიჩი და დაწამოდგა. ხარებული დაწამოდგა, მივედი მე ჩავეხუტე. როგორ უხარო და რომ ვიღაცამ გაიგო რომ ცოცხალია, რომ ცოცხალიად გქო, რო თქვა და ეგ უბრალოდ მეორე და მესამე მესამე სასწაული გაბრიელიძე მომიხდა ესეთი რაღაც. ეს სიზमारी არ არის და არც მოჩვენებაა, ეს არის უბრალოდ ნამდვილი თავგდასავალი. მედივართ Sveti Chovelshi. მე ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები. ხო და Sveti Chovelshi-ში რომ მედივართ, ჩემს მეუღლეს ვეუბნები რომ რატო უთხარი არ ვიცი, მაგრამ ისე საერთოდ ყოველფერზე ყოველფერზე რაც თქვა თხოვნამაკ მისრულებს ხოლმე ჩემი მეუღლე რა და უთხარ რომ მეთქი შეთი ცხოველში რომ მომალ მეთქი მე რე სამთავროშიც ავიდეთ მეთქი რა და არაო რაღაცნაირად ის უცნაურად მithრაი მოულოდნელად ესეთ რაღაც არჩვევია ჩემსო არაო არ მიყვარს ის ის ისო მეო და რაღაც გამიკვირდა კი აღარაფერი უთხარი მაგრამ გამიკვირდა რომ უარი მithრა რაღაცაზე რა და დაიმეთ და ფიქრობ ახლა ჩემს გულში. გული დამწყდა რაღაცნაირად. ვარდი ახლა შევდი ცხოველში, ჩემი ბიჭი نيكოლოზი გიორგი ჩემთან არის და მოვიდა ერთი ხალი. ჩემი მეუღლე და მე ორი დანერჩენი ბავშვი ხვალ იქით მხარეს არიან შევდი ცხოველში. მოვიდა ერთი ხალი ჩემთან, ეს დაახლოებით იქნებოდა ალბათ 60 წელი, 60 წლის ხალი. და მეკითხება, რომ ეს ბავშვია ქართველია და კი მეთქი ქართველია თქო ნახევრად თქო და ბერი გაბრიელმა მითხრაო, რომ იმასთან მიმიყვანეო და მომცა პადერა ესეთი ხატი. ბერი გაბრიელის. აი, ელა გაჩვენებთ ახლა რომელი ხატია. რომელი ხატიაო? აი ახლავე გაჩვენებთ. აი ეს ხატი მომცა. აი ეს პადერა ხოდა მოკლედ ერთი სიტყვით რომ მომცა მე გამოშტერებული ვარ ესე გაუარ და ერთფერები მადლობა უთხარი ერთმანეთო მადლობა გადაუხადე ერთმანეთ და მოდი ჩემი მეუღლე რა ხდებოდა რო დაინახა რომ მე ლაპარაკებდა ვიღაც ხალი მეთქი აი მეთქი შენ რა არ გინოდა ვერ ગેაბრიელთან მისვლა თვითონ მოვიდა ჩვენთან მეთქი და მეგობრებო, ხო იცით რა, ყოველფერი კანონზომიერი დამცხოვებით კანონზომიერია რა. და ჩემი მეუღლე ვა, გამოშტერდა. ავედით მეორე იქ სამთავროში, ვიყავით იქ ცოტახანი. კი არა და კარგა ხანი ვიყავით და ძალიან მოეწყინა ჩემ მეუღლის მეორე იქ ჯდომა. და მომედით სახლში და ასე იყო. ეს იყო ნამდვილად ავგადასავალი. ბევრი თავ განსა, ბევრი რაღაცები გადამხდენია თავში, ხათა შეიძლება ის ფაქტებიც არის. არ ვიცი რომელ ტელევიზიამ გადაიღო, მაგრამ ეხლა თქვენც მოგიყვებით,アドレス მოუყევი, მაგრამ თქვენც მოგიყვებით რა. გერმანიაში ვიყავი 14 წელი, იცით ალბათ, ხო? 14 წელი ცხოვრობდი გერმანიაში, ვწალობდი და რაც ის ვისწავლა, ეხლა მოდის ესე წყალივით. ეხლა რა ხდება? გერმანიიდან საქართველოს რომ მოვდიოდი 2015 წელია უკვე აგვისტო. 2015 წლის აგვისტოა, მე მგონი 8 აგვისტო იყო, ზუსტად არ მახსოვს, ან 15 აგვისტო რა. და ბილეთი რო ვიყიდე თვითფრენავის. წამოვედი თურქეთზე, onda გადაშულიყავით. საბერძნეთიდან ათენიდან თურქეთის გავლით. უფრო შეიძლება თურქეთი მე რაა გასა. ხო თურქეთის გავლით უნდა გადმოსულიყავი იქ უნდა შემეცвала ის რა ქვია ფრენა. თურქეთში რომ ჩავედით შეიცवला ფრენები, არ ვიცი რა მოხდა და გამაგზავნეს მე სხვაგან, რო სხვაგან გადამაგზავნეს და ამ სხვაგან რო გადამაგზავნეს კორფუდან მომავალ თვითფრინავში ჩავსე ჩამშეს კორფუ არის კუნძული სადაც ჩემი მეუღლე და მე სადაც შემამეღულა ხელი მთხოვა მე. ხო და ამ კერკიდან კერকিরას კორფუდან რომ მოდის ეს ფრენა, ჩავჯექი ახლა მე მარტო ვარ ამ თვითმფრინავში, ჩამოვედით ხდები? ხო და რომ ჩამოვედით, თუ მარტო გამოვედი, ანუ არ ყოფილი არასწორს რამდენიჯერ მიფრენია, არ ყოფილი არასწორს, მარტო გამოვსულიყავი აიკიდან აეროპორტიდან გარეთ რა და სიჩუმია, ისეთი სიჩუმია რომ ველოდები ჩემი დადა ჩემი ვიზაშვილი ველოდებიან გარეთ ისინი დახვდებიან და უნდა გამოვიდე. თან ხელჩან და მარტო ხელჩანთა მაგ ან ბარგიც არ მაგ რა და მოვდივარ ახლა, გავმოდივარ ისეთი სიჩუმია, სიცხნარეა, ყოლა დიდი ცხნარად არის და შედა